وقازناولبيت. કોга მასલેબელი આgzelabs gaqothelabs, 6-e klasis masalas ganuikhilavt da isel ciladebi gaptkhilebt cinatsa rom kaykhan's vimusheeb ciladebze, imito rom zalyan vnishlovaniya ciladis kargat tsodna. Shinarsianat kargat tsodna. Merasat khshirat mabgob rasnishnavs. Govzup gavshipro upro გასაგები ენაზე რო თქვა ნებისმიერი მოკმედებან ცილადებზე გაეთვნისვლენია ნება ცილადების შეკრება შემდეგ ნახავ ცილადების გამრავლება ცილადების შედარება და მსგავსი კითqui სიტყვას მანიპულაციები ასი მოკმედებები რომ იყოს გააზრებული ანუ რატომ აკეთებ ასე რატომ დაწერე მაგალითად სამი მეშვი ძედის მაგირად აگه დაწერე ტოლობის ნიშანი და დაწერე 9 21-ი რატომ დაწერე? იმიტომ რომ 3-ის ნაცვლად დაწერე 9. მა 3 გამიმრავლებიათ 3-ზე. პირველი მაგას ხდები. მე ახლა ერთი წამი შეგადა გამოხვევი, იმიტომ რომ ხშირად მე რაღაცას ვამბობ ხოლმე, რომელიც უშუალოდ იმასთანავშირში არ არის, მაგრამ ფადარიგს ვიჭერ. მე რა დამჭirdება მა ეს რამეში? აი რო გითხათ რა კავშირია 392 თქვენი შეიძლება მითხარ 93-ზე 16-ია. კი, ასე მეტყვი 93-ზე სამჯერ მეტია, მაგრამ აქ 16-ი მე არ მინდა. რიცხველი 16 ამ შემთხვევაში მე არაფერს მაძლევს, მე სამჯერ მეტი მაძლევს. იმიტომ რომ უფლება მაქვს, რომ რიცხველი და ნიშნები გამამრავლო ნებისმიერ ნატურალურ რიცხვს, ესე იგი ნულისაგან გასხოვებულზე. აქაც გამემრავლებია და ამიტომ დავწერ ეს ტოლობა. ახლა მე უყვები. კიდევ ვამბობ, დეტალურად ჩავკირკიტებ თითოეულ ამოცანას და თითოეულ დავალებას ასაცვენ. ზოგადად ტესტი უწოდეთ, რომ არ დაკვირდეს მეშვიდეში და მერვეში იმის თქმა, არ მოდაგეთ ფაქტის წინაშე, რომ იმის წილადები არ მახსოვდა და უნდა დააობრონდეს. თუმც იქნება ესეთი. მერცუნდეთ იქნება. მეოთხე კლასის რაღაცაც იქნება, იჩის გამოიცება, მაგრამ მოდი გავაკეთოთ ხარის ხენათ რომ მინიმალური კონდეს იმის ალბათობა რომ დაგავიწყდეს. თავალebe ესეთია რომ სკოლაში არის 250 მოსწავლე. აქედან მუსიკაზე dadis 160. სკოლის მოსწავლეთა რა ნაკილი dadis მუსიკაზე. მიიყანეთ მიღებული რიცხვი ისეთ წილადამდე რომლის მნიშვნელი 100-ია და ჩაწერეთ ის 10 წილადის სახით. ასეთია დავალება. რადგან 250 არის მთელი ერთი ხო მოს ბავშვების რაოდენობა. და ის რამდენი? 160. ესე იგი რამდენი? 160 250. 250 ბავშვია კლაში. ერთი ბავშიი სკოლაში, თუ სკოლაში ალბათ კაცი როგორ იქნება. ერთი ბავშიი თელი ბავშვების რაოდენობის რა ნაწილია? ერთი ბავში არის 1 250 ნაწილი. აი ეს მინდა რომ იყოს ძალიან კარგად გასაგები. ერთი ბავში, რადგან თელი არის 250 არის 1 250 ნაწილი. ბავშვების რაოდენობის. 160 ბავში იქნება 160 250 ნაწილი. ეს უდრის გამოვიდან აგერ რომ ამ ადგილი მქონდეს 160.40-ი ადი არის წილადი რომელიც რა თქმა უნდა იკოცება 10-ზე იმიტომ რომ რიცხვიდან ნიშული თავდება ნულით ეს არის 16 250. უკაცრავად 25. არის ეს წილადი ისეთი რომელიც შეიძლება წარმოვიდგინო ისეთი წილადი სახით რომელიც ნიშნაში წერია 100 მართლაც ამის მივახცევთ უმრიცხვს დამნიშნულს რა თქმა უნდა ერთდროულად გამбраულებ ერთი დაიგივე რიცხვს და კონკრეტულად ეს რიცხვი არის 4. იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცი 22 4-ში 25 4-ჯერ არის 100 ეს არის ჩემო ბატონო 64 მე მეოთხედი. მოდი ეს გავიხსენოთ კიდევ. მოდი ეს გავიხსენოთ კიდევ გამრავლების განრიგებადობისთვისება და 16 4-ზე გავამრავლოთ 10-ს inlaid 16 წარმოვიდგინოთ როგორც 10 დამატებული 6 და გავამრავლოთ 4-ზე. ეს არის 10 გამრავლებული 4-ზე დამატებული 6 გამრავლებული 4-ზე. ეს არის 40 დამატებული 24 და არის 64. გაგახსენეთ გამრგებადო გამრავლებების განრიგებადობისთვისება. машец кофела 64 мяседи да чавцерет ациради сахито 0.64 мяседи рас минда миечвиот дара сиам мовне비스 ганцта кондет холбе беотхе тави пасухи мивиغه ра каргиа вер мивиغه аба нахот раши шемешалла асе ерис е сакме чемо батон ахла иповет умцереси орнишна рыцхи რომელიც хрис ჯერადია амацავშილ ჩემო ბატონებო კიდევ ერთხელ ვიმეორებ აუცილებელია ჩემთან ურთიერთობის დროს ჩემი გაკოტლების მოსვენის დროს ჩემთან ერთად კლაში ყופნის დროს ასე ვთქვა გაკოტლების ხათი ხედა ესწრებით ჩემს გაკოტელს კალამი და ყველაფერი ეს უნდა ჩაიწეროთ წერილ დროსაც კი გამახსოვდება მხედველობითი, მხსიერება. იპოვეთ უმცირესი ორნიშნა რიცხვი, რომელიც 9xjeradia. 9, 1oA, Bmeore 18 წელია, მესამე G 72 და D 48. იპოვეთ უცინესი ორნიშნა რიცხვი, რომელიც 99 ჯერადია. ესე იგი, ცხრა უნდა იყოს ამდენ ჯერმე. აღებული ხო? გადავაგულეთ თვალი, დაຊუღარ ესე არ დამოვარდა გასულად, უნდა ცხრა 89? 89 ჯერადია. ცხრა არცეთ რიცხზე გამრავლებუს კიდევ ერთხელ ვიმეორატურალურზე. 48-ს არmatched. ცხრა 8 ჯერ კი არის 79. ცხრა ერთ ჯერა არის. છრა შეჯერადი არის, 919 არის, მაგრამ ისピრობა არ არის. ის ორნიშნა არის და მოვიდა მაშინ ეს ჩემი რიცხვი ყოფილა 18. ასე ბატონებო. ზოგიოლია, ზოგი ზულია, მაგრამ ვიმეორე ეს მე, რადგან ჩემი გაკვეთილები არის მე-6 კლასის, ვეღ ვერ გავწდები თქვენს სახელმწიფოელებს და მოკრეფილია ტიტული თქვენი სახელმწიფოელოდან. მას გავიხსენეთ ამ მაგალითით ჩვენ რა? ჯერადები კი რა შეგეਉਣებით და შემდეგ აკორდზეც დაგჭირდება ჯერადები და გამყოფები. ეს ორი ერთად მიბმული რამეა. რვა არის ცხრის ჯერადი, ანუ ეს იგივია რომ თქვა კიდევაც ცხრა არის 8-ის გამყოფი. დღეს ამით გემშვიდობებით.